და ნუ ვადომ როცა უთხრა ანის რომ რაღაც მე არ მინახავს თქვენგან საბუთი სადაც პრობლემების გადაჭრის გზებზე ლაპარაკობთ ანი მუთხრა ჭირდება რა თქმა უნდა იმიტომ რომ ნახეთ როგორ იმიტომ ეს დაგვანახებდა ალბათ პოლიტიკური აქტორების რეალურ ხედვებსა და შეძაწილენ ნახევარწმედი გამაგიჟეს ვაიმე რა დროინდელი რა გონია გაათვლება ახალიც უნდა იყოს გავცდეთ ხო ქალბატონი ანი უკვე 4-ჯერ ახსენებს ვადოს მამას და ახლა მე ესეთი კითხვა მაქვს ანუ მე რომ მინდოდეს გავიგო თუ როგორ აპირებს ნაციონალური მოძრაობა პრობლემების მოგვარებას უნდა მივიდე მიხეილ ყაველაშვილთან და ვთხოვო ბატონ მიხეილს რომ მაჩვენოს ნაციონალური მოძრაობის გეგმები. მოკლედ მოდი დიდი ხანი არ ვილაპარაკოთ ამ საკითხზე, იმიტომ რომ აქ ქალბატონ ანის არა აქვს საკმარისი არგუმენტები. ეს რა თქმა უნდა დოკუმენტალური და ჩვენ ყველა არჩევნებზე თუ აკვირდებით, ვცდილობთ ხოლმე მაქსიმალურად აი ჩვენს ვებგვერდზე ქვეყნდება მაგალითად ერთიანობა, ნაციონალური მოძრაობა. და იგივენაირად, მოდი ჯერ საიტზე ვნახოთ. ამათ საიტი საერთოდ არ უმუშავებთ. პრინციპში რა საჭიროა, გარეთ 21 საუკუნე რომ იყოს კიდე ხო, მაგრამ ჯერ ადრეა. ოკეი. კარგით, დავგუგლოთ. იგივენაირად, როცა ინფორმაცია არ აქვთ ერთიან სივრცეში თავმოყრილი, გვიწევს ასე სხვადასხვა სააგენტოების ვებგვერდზე ძებნა. აი, ნახეთ, IPN-ს აქვს, შევიდეთ. აქ ძალიან მშრალად არის ჩამოთვლილი, თუმცა ჩნდება იმედი, ქვემოთ არის ბმული და ახლა ვნახავთ სრულად. თულია დაჯერება, მაგრამ ნაციონალურმა მოძრაობამ დიდად თავისულ არ შეეწუხა. გონი აქ აღარაფრის დამატება არ არის საჭირო.